მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია ფიზიკოსი გიორგი ასათიანი, როგორ გწანდებით? მოგესალმებით დავით, მოგესალმებით და ტელემაყურებელს მოგესალმებით პირველის და საშუალება მინდა გამოვიყენო და გავაჟღერო რომ მე ვამაყობ იმით რომ ასეთი მზარდი და უკვე საკმაოდ დამკვიდრებული მედიასიუცის ტელეკომპანიის ასე ვთქვათ ფუნქციონერთა დასაწყისელ ფუნქციონირებაში მაქვს წვლილი მიღებული. კი ბატონო. თქვენ არხს ეხლა სადაც მიყავთ გადაცემები, რატო ქვია ხარისხის არხი? ეს არხი ცნობისთვის არის დაფუძნებელი მე გახლავართ თავიდანვე სათავეებიდან და დავით გიორგობიანი როგორც იციან, დირექტორიც გახლავართ ეხლა. მან განიცადა მრავალი ასე ვთქვათ მეტამორფოზა, ასე ვთქვათ სადაფუძნებლო შემადგენლობის მიხედვით. და ერთ-ერთი პერიოდის დროს ხარისხის ფონდის ასე იგი დამაარსებელი ბატონი გრიგოლ კუნჩულია იყო ჩვენი დამფუძნებელი. და აქედან გამომდინარე ერთობლივი ხარისხი არხის დასათაურება ასე იგი დარჩა ამ არხს. მოგეწონა შეფუთვები, რაც ეხლაც გადის ეთერში და დავითოვეთ იქიდან გამომდინარე რომ ხარისხი ყველაფერში დომინანტია. დღეს ვინ არის მფლობელი ამ არხის? დღეს მფლობელი გახლავართ მე თქვენი მონამორჩილი, ბატონ დავით გიორგობიანი, ქართულ სასათიანი და მალხაზ გულაშვილი. სულ რამდენი ადამიანი არის დასაქმებული თქვენთან არხზე? ეს ციფრი იცვლება იმის მიხედვით, თუ როგორი საბიუჯეტო შემოსავლები აქვს ჩვენ არხს, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ჩვენ არ გვყავს არც სპონსორი, არც ასე ვთქვათ სტაბილური სარეკლამო შემოსავალი გაგვაჩნია. ასე ეგრეთ წოდებული ჟარგონულად თუ ვიტყვით, პლესკები გააჩნია ჩვენ არხს, ასე რომ იცვლება. მაქსიმუმ 14 ყოლია მუდმივად. ყველაზე არის ხარისხიანი გადაცემა რომელიმე გაჩნიათ თქვენ არხზე? გაჩნია ხარისხიანობაში რას გულისხმობთ თავი ბატონო? ხარისხს. გამოსახულების ვიზუალიზ. არა, შინაარსს. შინაარსით ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არის გადაცემა წმინდა გაბრიელ ბერის დრო, რომელიც ჩემი ოცნება იყო და ვერც კი წარმოვიდგინე, როდესაც წიგნი თქვენი სიცოცხლეა 7 წელი შევალე ამ წიგნის დაგაბატონებას, რედაქტირებას, ალხა ჯინორია გახლავთ მისი ავტორი და მე ხორჩევასხით მე და დავითმა ის ვიდეო ვერსიას. და კარგი მითხარით ეს თქვენ საჩუქრად აღმოვდანილი ეს ვიდეოები და გადაცემის ბოლოსი მოგართმევთ ამ საჩუქრად დაგიტოვებთ DVD დისკებს. კი ბატონო, მადლობა. რატომ არის თქვენთან ხშირად ანტიდასავლური აქცენტები? ეს აბსოლუტურად სწორი დამოკიდებულება, ეს არის გარკვეული ძალების PR-ისგან შექმნილი დაბეჭდილება მამანთა ასე ვთქვათ წარმოდგენაში და ასევე როგორც ძალიან ხშირად დაგასრებთ კითხვას და გეტყვით რომ არავითარი კავშირი ჩვენ რუსულ არც მედიასთან არ ისტებლიშმენთან არ გაგვაჩნია. პირიქით ჩვენ ყველაზე მეტად ამ ჯანსაღად ვაკრიტიკებთ რუსულ სულიერებას ასე ვთქვათ და იმას რასაც ქართულ ასე ვთქვათ სულიერებას დამართა რუსეთმა 200 წლის განმავლობაში. უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ რუსეთი მართლმადიდებელი ქვეყანაა და ძალიან დიდი პროცენტული რაოდენობა ცხოვრები ადამიანებისა წარმოადგენენ ერთმორწმუნე ადამიანებს, აი უბრალოდ მაწმინდანების სახით ასე შემდეგ მოკლე პასუხებით თუ შემოვიფარგლებით ჩვენ ხშირად ვახსენებთ რუსულ წმინდანების ციტირებას ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ გადაცემებში. ალბათ ეს არის მიზეზი რომ ანტიდასავლურს ასე მოღვაწეენ, მაგრამ გარდა ამისა ის ექსპანსია რაც დასავლური დაღიქმება თანამედროვე ქართულ მენტალიტეტში ესეც რეალობაა. რას გულისხმობთ ექსპანსია? ლიბერალური ტიპის მიმართულების რაც მართლმადიდებლურ წამსთან აბსოლუტურად მიუღებელია. არა ანტაგონისტური კუთხით, არა ისე როგორც ახლა ზოგიერთი გამოხატავს, არამედ უბრალოდ სარწმუნოებრივი და ცხოვრების ასე იგი ცხოვრებისეული სტილით. მართლმადიდებელი ადამიანი შეზღუდულია ბჭყალებში გარკვეულწილად ისეთი თავისუფლების ბჭყალებში ასევე მოთხოვნით როგორც არის დასავლეთში არის ფართოდ რეკლამირებული. მაგრამ მე აქვე დავამატებ რომ რუსეთში შეიძლება არ იყოს ეს რეკლამირებული, მაგრამ რეალობა უფრო მეტი იყოს რუსეთში ასეთ ლიბერალური ცხოვრების წესი, ვიდრე დასავლეთში. იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს ამერიკულ მხარესთან, კერძოდ ვაშინგტონში ცხოვრობს ჩემი ძალიან ახლობელი დავით კარტოზია. ცნობილი ალბათ ეს პიროვნება უკვე ტელეგადაცემებით და მის საქმიანობით და მისი გარემოცვა ისეთი გამოირჩევა ისეთი
ცხოვრების სტილით, რაც ბევრ მართლმადიდებელს შეშურდებოდა. მე მაგ ლაპარაკი ამერიკელებს. და ქრისტიანობა რატო არის არალიბერალური? ნუ ეს დამკვიდრებული ტერმინია ხარ, რას დავარქვი თამას არის, მოდი მაშინ ვილაპარაკოთ. რატომ უნდა შეეზღუდოს ადამიანს თავისუფლება რაღაც სარწმუნოების? აი ექსეც არასორი აქცენტი დავსვით ახლა მართალია ღვებლობ ამ შენიშნას. დავით ესე იგი პირველი მამოძრავებელი ფაქტორი მართლმადიდებლურ სარწმუნოებაში არის სწორედ თავისუფალი ნება. არავის არაფერი არ ეზღუდება. მაგრამ არსებობს კრიტერიუმები, როგორც მორალური, ზნეობრივი ადამიანურ ცხოვრებაში, ასევე მართლმადიდებლობაში, რასაც ცოდვები ქვია. და რაც საზიანო ადამიანის არა მარტო თავისუფალი ნებისთვის, არამედ საერთოდ ზოგადად მისი არსისთვის. აი თუ როგორია ადამიანის ცხოვრების არსი, ისთვის ცხოვრობდა ეს მე ბევრი ვილაპარაკია ჩემი არხიდანაც და სიამოვნებით გაგიმართა თქვენს. აი თქვენთვის რა უფრო მისაღებია ქრისტიანი, რომელიც თქვათ არ იცავს დადის ეკლესიაში და არ იქცევა ქრისტიანივით, თუ ათეისტი, რომელიც თავის აქციებით პასუხობს ქრისტიანს? ორივე, იმიტომ რომ ყველა მოყვასია, ეს არის მართლმადიდებლური ქრისტიანობის პირველი, სხვადასხვა ამაზე ძალიან ცოტას ლაპარაკობენ და ამას ხელს უწყობს აი ის მიზანმიმართული პროპაგანდა, რაც ცდილობს რომ მართლმადიდებლობა დააკრინოს. აი ვინ ცდილობს? ხშირად ისმის რომ ვიღაცა ცდილობს დაკნინება. მაგი ძალიან ადვილია დასადგენად, აი კონკრეტულად ვისგანაც მომდინარეობს, აი ეს ფრაზეოლოგია მასმედიაში, სოციალურ გარემოში და ასე შემდეგ, ხომ პირდაპირ ჩანს ვინ ცდილობს ამას. მოდი ამაზე ნუღა დაკონკრეტებით, არსი ვილაპარაკოთ. მაგალითად და რატო ცდილობს? ნუ კონკრეტულად მე გაგცემთ პასუხს ამ კითხვაზე, რატო ცდილობს ეს ადვილი გასაცემი, ამასაც გაგცემთ პასუხს. დავამთავროთ ის, რადგან ახლა მე გითხარით რომ მოყვასი არის ყველა დაბადებული ადამიანი. მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის განსხვავებით სხვა ეგრეთ წოდებული კონფესიებისა, სადაც იქ გრადაცია ხდება. მორწმუნე, თანამორწმუნე, ერთმორწმუნე და ამ შემდეგ. ჩვენ ერთმორწმუნეებს რუსეთს რო ეძახით, გულისხმობთ მხოლოდ მართლმადიდებლის არსს. და არა იმას, რომ ის სხვა მაგალითად მუსულმანი არ არის მორწმუნე, ან თუნდაც კათოლიკე, ან სხვა ბაპტისტი, ან სხვა იქნება, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ჩვენ გავიზიაროთ მათი, ასე ვთქვათ, სარწმუნოებრივი პათოსი, რასაც ერესი ქვია მართლმადიდებლად, მაგრამ ისინი არიან ჩვენი მოყვასნი ძმები და ეს არის პირველი მოთხოვნა მაცხოვრის ცნებისა მართლმადიდებლობისა. შეიყვარეთ და უფალი შენი ვითარცა თავი შენი, ყოველთა გულთა შენი და ყოველთა სულთა შენი და მოყვასი შენი. და სხვათა შორის ჯვარი, სწორედ აი ამას აღწერს. ვერტიკალი ნიშნავს ჯვრის ვერტიკალი ნიშნავს უფლის სიყვარულს, ჰორიზონტალური მოყვასის და ჰორიზონტალური თანაბარ ზომიერებასაც განსაზღვრავს დუხტებით. და ჩემი გადაცემის პირველ ლეიტმოტივი მამა გაბრიელის ასე იგი საყვარელი ფრაზა რომ არის ასე იწყება ჩემი საავტორო გადაცემები არა პირდაპირები როდეს ერთი ადამიანს რო გძულდეს შორს ახარ სასუფეველთან. აქ ლაპარაკი არის ყველა დაბადებულ ადამიანს. აი მრევლისგან ვერ გზნობთ ხოლმე სიზულვილს ადამიანების მიმართ? კი, რა თქმა უნდა. რისი ბრალია ეს? რა თქმა უნდა, არა მარტო სიზულვილს. გეტყვით, არ შეიძლება რევლი იქნებით თუნდაც სასულიერო პირი, გამოიყენო ნივთიან, მithumetes ჯვარი და გამოიყენო ეს რაღაც ადამიანებს შორის, ასე იგი ხელჩართული ურთიერთობის ფორმატ. არ შეიძლება ასევე დედის გინებით ეს ყოლა და აკრძალული და აკრძალულია ბწყალებში უფალი არავის არაფერს არ უგზალავს. მართლმადიდებლური სარწმუნოებით თავისუფლებას სწორედ მაგას ნიშნავს. მაგრამ ის კრიტერიუმები ადამიანმა თვითონ უნდა დაუწესოს საკუთარ თავს. ეს არის 10 მცნება ეს არის 7 საიდუმლო მართლმადიდებლობის და 9 ნეტარება. ამას ახლა აქ მოკლე დრო გვაქვს თუ ჩამოთვლი და თუთ მეცნიერული კუთხით შეხედავთ იმ ხელა თავისუფლებას დაინახავთ რომ საერთოდ ვიტყვით რომ აი ეს ყოფილა ნამდვილი თავისუფლება. მიუხედავად იმისა რომ გარკვეულწილად ცნებებია. და მის დაცვა გარკვეულწილად რაღაც შეზღუდვასაც გულისხმობს. პარადოქსი სწორედ ეს არის რომ ეს შეზღუდვა არის მაქსიმალური თითქმის უსასრულო თავისუფლება. მამა გაბრიელის ზეთი მართლა არჩენს ადამიანებს. ეს ჩემ თავზეც მაგ გამოსტილი და უამრავი ხა მამა უჩვენოსავით ვიცი რომ ეტყვიან ჩემო დავით ეს ყველაფერი გააჩნია როგორი წვენით მიუდგება ადამიანი. მაგრამ უფლის წყალობა ამოუწურავია და მაგის მაგალითად გეტყვით მე თვითონ როცა გარკვეული დაავადებების სამკურნალოდ გამომიყენებია თუნდაც მისვია რომ ფიბრომა მქონია მაქვს ხელში ცექლას და გაქრა ეს კლიანად ბაქცია უნდა თორსა სვამდი თორსა ვიდეოზე გადაღებული ლაპარასკოპით სურათიც კი მაქვს ეხლა აღარ არის ნუ მეტი რა გავთქვა ამის კი ბატონო
სამყარო როგორ შეიქმნა, როგორ ფიქრობთ თქვენ როგორც ფიზიკოსი? თქვენ გულისხმობთ ალბათ ჩვენ ცნობილ ინტერვიუს თვალთან ხო გიასთან. ძალიან ახლობელი ადამიანია ჩემი გია და მაგრამ ასეთ საკითხებში ნამდვილად ბევრი განსხვავებული წარმოდგენა გაგვაჩნია. რაც შეეხება საყოველთაოდ ცნობილ ეგრეთ წოდებულ Big Bang-ს დიდი აფეთქების თეორიას ძალიან მარტივი ვარსაყოფელია. თვითონ შეიძლება დიდი აფეთქება რაღაც ეტაპზე სამყაროში მოხდა, მაგრამ ეს არ არის მისი სტარტაპი, ასე ვთქვათ, მისი შექმნის საფუძველი, იმიტომ რომ ისმის ელემენტარული კითხვა. იმისათვის, როდესაც მეცნიერებაში მე ვარ ექსპერიმენტული ფიზიკის სპეციალისტი, ფიზიკა მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, ახალი განმდებლობით, ასე ვთქვათ, ერთი დისერტაცია მაქვს დაცული და ასოცირებული პროფესორი და ვინ შექმნა ლაზერი, ერთ-ერთი ამ სამიდან დაუნსი პროხოროვი ბასოვი. პროხოროვთან ერთად ვარ სტატიაში. და განსაკუთრებული ლაზერი გვაქვს გაკეთებული, შემიძლია ამ სტატიის დემონსტრებას კი ავაგეთო. ძალიან ბევრი მთხოვს ხოლმე და უკვე მობილური დამოკეს დასკანირებული სტატია. მაგრამ ამას რისთვის ვიხსენებ, რომ არ გახლავართ ესეთი მარტივი ფიზიკოსი, რომ არ გაგვიჩნდეს კითხვა, რომელიც ნებისმიერ არაფიზიკოსაც წარმოუდგენია. მე ძალიან მიყვარს მაქს პლანკი და მისი ლექციის, ანალოგიური ლექციის, ასე იგი ქართულ ენაზეც კი მაქვს მოყვანილი ჩემს საავტორო განათლებაში რელიგია და ნატურფილოსოფია. ზოგი იძახის, რომ ეს ნატურფილოსოფია, ანუ მეცნიერება, ნატურფილოსოფია ფაქტურად სინონიმებია. სადაც მაქს პლანკი ამთავრებს, რომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ დოგმატიზმს, სიმბოლიზმს, რწმენას, ურწმუნოებას, აი ათეიზმის აზრის. მეცნიერება და რელიგია და ამ წმენაში ერთადერთი წინ წარმართული ლოზუნგი უნდა გქონდეს, წინ ღვთისაკენო. ის მის დასკვნებს, რასაც აკეთებს, ახლა ვერ მოყვები ყველაფერს. შეულაცემ საავტორო განათლება, იხილონ და იქ დეტალებში ესახელული მართლმადიდებლურ ფუნდამენტურ საწყისებს ანვითარებს. მაქს პლანკი და ცნობისთვის მე თქვენი ეთერი საკმაოდ მრავალრიცხოვანია და ვიტყვი, რომ ეს ადამიანი არის ერთადერთი რომლის დაწერილი ფორმულითაც აინშტაინისაც კი არ აქვს. მსგავსი რამ გაკეთებული ჩვენ ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ტრანზისტორები საიდან წარმოიქმნა, კვანტური მექანიკა, თან ეს ნახევარი გამტარული ფიზიკა საიდან წარმოიქმნა. ეს არის მაქს პლანკის ფორმულით გაკეთებული. და სამყარო როგორ შეიქმნა, თქვენ როგორ? სამყარო შეიქმნა შემოქმედის მიერ. და შესაქმეს თუ ავიღეთ, მოდით ავიღოთ უფრო ესეთი ფორმა მივცეთ, შესაქმის ბიბლიური ასე იგი ნაწილი და მეცნიერული ნაწილი. ხო, მეცნიერება იწყება Big Bang-ით, ხო, აფეთქდა. კითხვა ისმის, კიდე კაი რომ შემახსენეთ, რა იყო აფეთქებამდე? როგორი იყო ის, რაც იყო, რა თვისებების მატარებელი იყო და როდის იყო სულ იყო თუ გაჩნდა ის და იმის იქით რა იყო ეს კითხვები იმდენად ელემენტარულია ფიზიკის ენაზე და ფიზიკის კანონების შენახვის კანონებს ინვარიანტობის კანონები ქვია ამას ზუსტად ამბობენ რომ არაფრისგან არის ნოლიდან არაფრისგან არ ვერაფერი ვერ წარმოიქმნებოდა თავისთავად ეს ეწინააღმდეგება ფიზიკის ფუნდამენტურ ინვარიანტობის და შენახვის კანონებს ამას ვერავინ ვერ შეგვეთავება შესაბამისად ფიზიკაც თუნდაც კომუნისტური იდეოლოგიაც მანამდე არსებული ყველა თეორიული რაც კი იყო მე-19 და მე-20 საუკუნეში რენესანსი იქნებოდა თუ სხვა აღიარებს იმ პირველად საწყის რომელიც სულ იყო მართლმადიდებლობის და რელიგიის ენაზე მას ეწოდება წმინდა სამება მამა ძე და სულიწმინდა და ეხლა როგორია თავისი თვისებებით და ის რომ განსხვავდებოდეს მეცნიერული არსობრივობისგან როგორც მეცნიერება აღწერს მაშინ ამ ბიბლია იქნებოდა ესე იგი ცდომილებიანი და უარსაყოფელი წიგნი ან პირიქით მეცნიერებას შეცდებოდა ხო და რას მომობს შესაქმე თავდაპირველად ანუ ქართულში არის დასაბამა თქვა ღმერთმა საიდა ქვეყანაი მიწა იყო უსახური ანუ ქვეყანა უდაბნო სული ღვთისაც წოდა წყლებსა ზედა და ამ დროს უფალი უყურებს ყველაფერს ფორმა არ ქონდა მის მიერ შექმნის ჩვენ ვაღიაროთ ეხლა ჩემივე განსახიდან მე თავს არ გახვევთ რა თქმა უნდა თქვენი განსაცდელია დაიჯერებთ თუ არა მაგრამ პირველადმა საწყისმა შემოქმედმა ჩვენთვის წმინდა სამებამ შექმნა ანგელოს და ცა და ქვეყანაი ქვეყანა არ იყო არ ქონდა ფორმა სახე და აი აქ იწყება Big Bang-ი როგორც მეცნიერები ამბობენ და აი იყოს ნათელი აჰა და ვით როგორ პარალელი შეგვიძლია გავატაროთ. ეხლა მე შემიძლია ეს გავცნობლოთ ველაპარაკო, მაგრამ ოდესმე სხვა გავაგზავნოთ თქვენი კითხვებით. ეთანხმებით თუ არა იმას, რომ საქართველოს არის ღვთისმშობლის წილხვედრი? ეთანხმებით რა უფლება გარდა ვეთანხმო? ნუ არგუმენტები რა არის ამისა? ეს არის ანდრია პირველწოდებულის ხატი, აწყურის ღვთისმშობლის ხატი, სასწაულმოქმედები და ის ესე იგი გადმოცემები, რაც
წმინდა გაბრიელმა დაგვიდასტურა რომ მე ვიყავი ის გაბრიელი ვინც მიიღო ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი რომელიც ათონის თაზეა და რომელიც დაბრუნდება საქართველოში ეს არის სიდონიას კვართი სვეტი ცხოველი უამრავი ფიზიკის ენაზე ექსპერიმენტული ფაქტი რომელიც ესე იგი შეგიძლიათ შეამოწმოთ გადაამოწმოთ რომ ის არის უტყუარი და არ არის ლეგენდა ან რაღაცა მოგონილი ამბავი რა თქმა უნდა ვეთანხმები კი ბატონო თქვენი საყვარელი სადღე გრძელო რომელია ვიცით ძალიან დავიბენი ახლა რომ არ არსებობს ეს რამ სადაგრძელო საყვარელი არა დიდი ხანია სუფრაზე არ ვარ არც მომილხენია ისე ნუ ესე ჩვეულებრივ სადილის დემის დროს ახლოებში კი მაგრამ როგორც ადრე ნათლობამდე იყო ეგრე ანდაზა რომელი კი მოგწონთ განსაკუთრებით მაგაზეც ანალოგიურ პასუხს გაგცემთ ძალიან მრავალი ანდაზაა მოსაწონი ერთმანეთზე უკეთესი და გამონათქვამები და თუნდაც ადრეგდელოებიც კი კი ბატონო პირადობის მოწმობა თუ გაქვთ ჩიპიანი რა თქმა უნდა მაქვს რა პრობლემაა რომ პირადობის მოწმობაში არის ჩიპი როგორი პასუხი გინდათ გავრცობილი არა ის მოკლედ და კონკრეტული პრობლემა არის არსში და არა მარტო ჩიპიან პირადობის მოწმობაში არამედ უკვე პირადი ნომერის მინიჭებაშიც კი როდესაც მოხდა გარკვეული ასე პიროვნების იდენტიფიკაციის მოწმობის შეცვლა და მიენიჭა ნომერი რაც ყველას გვესმის ის არის აღწერის გამარტივებული ფორმა მაგრამ როდესაც მოხდა მამის სახელის ამოღება ნათლობის სახელის უგულებელყოფა აი ამაშია პრობლემა და არა თვითონ ქაღალდებში და ჩიპებში ანუ ეგ არის რომ ნათლობის სახელი არ დარჩა არა მარტო ეს უკვე ნათლობის სახელი ეს არის ღვთის ასე ვთქვათ მე დომინანტად არ მინდა რომ თავს მოვაყვიო ჩვენ მაყურებელს ღმერთია დომინანტი და რა თქმა უნდა არის მაგრამ ის არის როგორც ჩობელი როგორც მზრუნველი და სამყაროს შემოქმედი ეს თუ ვინმეს არ ჯერა მე მაშინ თემაზე მათ არ გავესაუბრები თვითონ ისაუბრო მაგრამ პირადობის მოწმობის ესეთი ტრანსფორმაცია, გრადაცია და სახეცვლებები, რომელიც მოლე გადაიზრდება ანტიქრისტეს მეჩეთში, ეს არ არის ანტიქრისტეს მეჩეთი და არც სახიფათო იმ გაგებით ვიდრე მობილურია, ვიდრე ინტერნეტია, ვიდრე კომპიუტერია, რომელიც შეიძლება გამოიყენო სიკეთისთვის ნებისმიერი ნივთი და არავინ არ დაგწამოს ახლა, რა თქმა უნდა მოყვება რომ ეს ყველა ნივთი თვით ეშმაკიც კი შეიძლება ზოგჯერ შეეძლო დაძარამდე მიაყვანინო თავი. მაგრამ როდესაც დაემორჩილები მას და გახდები ამ სისტემის, ასე ვთქვათ, სისტემაში დამოკიდებული მთლიანად, აი ეს არის სახიფათო და არა პირადობის მოწმობა თავისი ჩიპით. კი ბატონო. ის არის ერთ-ერთი ნივთი, რომელიც ხელს უწყობს ამ სისტემის ფუნქციონალს. მათ შორის ინტერნეტი ბოლო გადაცემაში ჩვენ გავაჟღერეთ ეს. წარმოვიდგინოთ, რომ ინტერნეტი რო გაეთიშოს, მოხდება კოლაფსი. აჰა. მაგრამ ინტერნეტს ხო ჩვენ შეგვიძლია ჩავკეტოთ საზღვრები საქართველოში ვიყოთ ჩვენივე თავის პატრონ და ჩვენივე საკუთარი ინტერნეტი გაგვასწრეს თავისი საწმელით თავისი ენერგო რესურსები და ასე შემდეგ ხო დაუკვირდით ამას მაგრამ როდესაც ვიღაცა სხვა მართავს ცენტრალიზებულად ამ სისტემას ინტერნეტის საშუალებით და უკვე აღარ გექნება საშუალება არც ეხიდო არც გაყიდო ფული გაქრება ეს უკვე რა არის რა შუაში აქ პირადობის მოწმობა მაგრამ პირადობის მოწმობა არის კიდევ ერთი მიახლოებული გზა აი ამ სახიფათო სისტემისა, რასაც ანტიქრისტე მოიტანს აუცილებლად ბოლო ჯამს. კი ბატონო. იმ დღეს უყურე დისკუსია გქონდათ, თავი რო გადანერგეს, სული გაყვათო იქ დარჩა. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ხა ამით მე განმარტებას გავაკეთებ ამასთან თაობას. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ეთერი იყოს აბსოლუტურად მიუკორძოლებული და ყოველგვარი წყალში ცენზურას მოკლებული. ყველანაირ ზარს უშვებთ. მათ შორის ესე იგი შეურაცხყოფელი ზარების რო ხა ეთიკის ნორმებში მე რა თქმა უნდა ვთხოვთ რომ ეს არ გააკეთონ და მე შეიძლება პასუხიც კი მოვთხოვოთ ამაზე მე ამერკეთებს არ ვიყენებ როგორც მართლმადიდებლები და როგორც ესე მაცხოვარი ამბობს სანამ სასამართლოში წახვალ ჯერ გაესაუბრე და ჯერ ერთმანეთში მოილაპარაკეთ თვით ღმერთი ამბობს ამას ჩვენ რა უფლება გვაქვს რომ ერთხელ ორჯერ სანსე არ მივცეთ ხო ხო და თქვენ როგორ ფიქრობთ აი თავი რო გადანერგეს სული მიყვება თუ იქ რჩება რა არის სული საერთოდ სული ეს არის ის მატერიის ის ფორმა, რაც შემოქმედის მიერ იქნა არარსებობიდან არსებობაში მოყვანილი. სად არის სული? სული სხვადასხვა განმარტებებით შეიძლება აღვიქვათ ესე იგი სულის ფორმა. სული ადამიანის სული არის ადამიანში. შემოსაზღვრულია და სხეულის და სამშვილველში არის ჩაპრესილი, ასე ვთქვათ, ჩამონტაჟებული. ადამიანი როგორც ასეთი მართლმადიდებლური განმარტებით შედგება სამი ნაწილისგან, ეს არის სხეული, სამშვილველი და სული. უკვდავი
ანუ რო იქნება და შემდეგ არაფერი არ მოსდის, ესეთი თვისება აქვს მხოლოდ სულს. და სამშვენელი და სხეული განკარდება, მიცა იყავ, მიცად მივიკეცე, ანუ ტრისგან შექმნილი, ხომ? ეს დაშლადი და ასე ვთქვათ, თერმოდინამიკის მეორე კანონით ყველა ნივთიერი იცვლება. ფიზიკის ენაზე იცის როგორ შეიძლება აღიქვათ, რომ უძრაობის მასის მქონე. უძრაობის მასა, რასაც აქვს, ის ყველაფერი დაშლადია. ყველა შეიძლება სინათლე გამოასხოს. აი სინათლეს არ აქვს უძრაობის მასა, ფოტონი, არასდროს გაჩერებულ მდგომარეობაში. და მასა აქვს თვისება, აი სულის მსგავსად შეიძლება რომ კარგად რო აღვიქვათ სული როგორ შევიმეცნოთ, ჯერ სინათლე გავიკვოთ, მე როგორც ელექტრომაგნიტური ველის სპეციალისტმა, ხო? და მათ შორის მაქს პლანკის და მოპერტუის და ფარადეის, ესე იგი დამოუკიდება დანახული, მე სულ ვფიქრობდი, რომ სინათლეს უნდა ქონდეს სულიერი პარამეტრი. როგორ ხედავთ ახლა ჩვენ ერთმანეთს, დავით? მოდის ანარეკლი, ხო? ირეკლებათ ობიექტებიდან ჩვენგან, შემოდის ჩვენ თვალებში, ნეირონებს გაევლოს, ოპტიკურ სისტემას გაევლოს და როგორ ხდება ტვინში ამის აღქმა, აი ეს პროცესი არავინ არ იცის დედამიწის ზურგზე არც არასოდეს იცოდა. ეს არის უდიდესი ამოცანა მეცნიერული, თუნდაც ბიოლოგიური, თუმცა ფიზიკა მოიცავს ყველა სხვა მეცნიერულ დარგს. ყველა იყენებს აბსოლუტურად ფიზიკის კანონებს, პირიქით არ ხდება. ასე რომ სული ეს არის ისეთი ფორმა, რომელიც აღმატებულია სინათლეზე, ნათელზე, მაგრამ სინათლის რაღაც ელემენტსაც კი მოიცავს. კი ბატონო. ლამაზ ქალს სად უყურებთ პირველი? ეს აბსოლუტურად სპონტანური ესე იგი რეაქცია შეიძლება იყოს და მაგასაც ვერ და ეს არის ხათაშორის მე შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო 5 წელია არცად არ უყურებ თვალების გარდა. რატო? იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს არის მართლმადიდებლური გაგებით, კიდაც შეგიხედია და კიდაც ფიზიკურად სურვილის გაგჩენია ან ფიზიკურად შემდგარა ეს პროცესი, რასაც ქალსა კაცურის ურთიერთობა ქვია, ეს ცოდვა თითქოს მრუშობის ცოდვა ქვია, ან სიძვის. ეს ამაზე თვითონ მაცხოვარიც კი ლაპარაკობს. ამიტომ მე შეგვიძლია ვთქვა, რომ მადლობა უფალს ამისათვის, რომ შევძელი, რომ ანუ სექსი ცოდვაა? ბატონო? სექსი ცოდვაა? გაჩნია თქვენ რას გულისხმობთ, რა თქმა უნდა არ არის ცოდვა. ის რაც კურთხეულია, არაფერი არ არის ცოდვა, ცოლ-ქმარს შორის. მაგრამ ის რომ ახლა ადამიანებმა ცვალონ პარტნიორები და ეს არავის არ სიამოვნებს. ხო, მაგალითად სახად გეტყვით მე. ამასინათ ჩემი მეუღლის სურათს ვათვალიერებდი და გამახსენდა ლადო ჩემი მოგვარის ლექსი. ხომ ლამაზია ეს ჩემი ცოლი და როგორ გავაგზავნე, იცით? მაგრამ მე უფრო ლამაზი არ მინდა მეთქი. და ამ დროს დავინახე ლადოს ლექსში გარკვეული ცოდვის მატარებელი მენტალიტეტი. თუ ყველა ესე იგი გული მithkvis ხომ ლამაზია ეს ჩემი ცოლი, ლადო როგორ მე უფრო ლამაზი მინდა და არასდროს კაცი რომ უფრო ლამაზი არ უნდადეს, ეს ცოდვაა. ეს დაღუპვა ადამიანის, აი ასე ნიშნავს დაღუპვა, ოცალკი აგიხსნით ეს არა გითქმოდესო, აცნებაშიც კი წერია, ეს გამოდესო, ჩემი მოგვარე უძლიერესი და უნჯერესი პოეტი და საქართველოს საქართველოს პიროვნება ფაქტობრივად ცოდვის პროპაგანდას ეწევა. ესეც ახლა ძალიან ისეთ აღიქმება, მაგრამ ეს რეალობაა. აი ეროტიული ფილმის ყურებაც ცოდვაა? ლამაზი, ყველაფერი ლამაზი საყურებელია, გააჩნია რა კუთხით უყურებ. თუ ლებიანი თვალით უყურებ და თუ აღგეძრება სურვილები, ეს ცოდვა თითოლებად ამას კითხვაც არ უნდა ჩემო. არა, ეროტიულ ფილმს უვნებოთ როგორ უნდა უყურო. ესეც არსებობს, მაგალითად წმინდა მამებში, მე ჩემ გაცემში ეგეც მაქრო საერთოდ ირეკლავდა. ივანე ღვთისმეტყველი საერთოდ ღვთისმოწყალეს კი საერთოდ არ გაუვლია ცოდვიანი აზრი. მათ შორის მარიამ მეგვიპტელი აიღეთ, მარიამ მეგვიპტელი როგორც წმინდანი გახდა, მაგრამ ადრე რა ცხოვრები ცხოვრობდა, ხო? როგორ ესე იგი რელიგიის ენაზე მეძავი, თანამედროვე ენაზე ნუღა გავიმეორებ. მაგრამ იმ წიწმინდეს მიაღწია, დადგუნა სხეული, დადგუნა ნებები და შეეძლო სტიქიების მართვა, უფალმა გააჩერა. ნარკოტიკები თუ გაგისინჯავთ რა თქმა უნდა. ახალგაზრდობაში? კი, როგორ არა, ოღონდ მარტო მარიხუანაზე არის საუბარი და სხვა არაფერი. მოგეწონათ? იცით როგორ გითხრა, მართალი გითხრათ არ მახსოვს, იმიტომ რომ არსებობს ესეთი გრადაცია, რომ ნათლობამდე ყველაფერი ადამიანს ეპატიება. ეს უფრო საჩუქარია. ეს ხო ნათლობამდე. მაგრამ თუ თავს პატივისცემ და თავს ძალას დაავატან, ნუ იყო გარკვეული ასე ვთქვათ, გავიხსენებ შეგრძნებებს, თუ ჩემი გაინტერესებთ უბრალოდ მაბათია დავით, შენობით მოგვარდე. ნარკოტიკი ეს გაძლიერებული სიგარეტი, ასე ვთქვათ, თამბაქოს და მარიხუანას ფიზიოლოგიური ერთი და იგივე საფუძველი აქვს.
უფრო კარგადაც აგიხსნით, საკმაოდ კარგად ვარკვევი მედიცინაში მაქვს 17 სტატია და ამ სტილის ესე იგი პრეპარატულ ზემოქმედების, სწავლების თუ თერაპიულ მოქმედებებს ვიცნობ. ნიკოტინი შეიცავს ორივე, ასე ვთქვათ, მარიხუანას და ისიც, ხომ ის არის შხამი ადამიანის ორგანიზმისთვის. და ცხენი რატო ხდება, ძაღლი რატო ხდება, ოდნავი დოზით რომ ყვავილის დაინთოს. მაგრამ ადამიანი ისეთი არსება აქვს, თვითონ შექმნილი ანეიტრალებს და გამოყოფს ანტინიკოტინს, რომელიც ხუთჯერ მეტ დოზას და ფაქტობრივად ანეიტრალებს და რჩება სხვა ზემოქმედება. აი ფილტრები ფუშტება, PCV-ით ხდება ესეთი, მაზოთივით ხდება და ასე შემდეგ. მაგრამ ამ დროს ნარკოტიკის დროს, რაც ძალიან არსად არ გამიგია, სხვათა შორის არც მასმედიაში, არც ბეჭდვითში, არც ასე იგი სხვაგან სატელევიზიო სივრცეში ეს ახსნა, რომელიც კარგად ვიცი. ადამიანის ორგანიზმს გააჩნია გარკვეული უჯრედული ATF-ის გამოყოფის და ენერგიის გამოყოფის დოზა, დოზირებულია. რატო ჭამთ საჭმელს, რატო გძინავს, რომ ეს აღდგება. და ის არის ესე იგი გავცობილი გარკვეულ დროის პერიოდზე, გათვლილი. უჯრედმა უნდა გამოიმუშაოს ეს ენერგია, ATF-ს რასაც ვეძახით, გარკვეულ მაგალითად ერთი კვირის განმავლობაში ამდენი ATF უნდა გამომუშავდეს. აი ნარკოტიკი რასაკეთებს, იცით? ფორსირებული მეთოდით ხდება ATF-ის და უჯრედის ასე ქარხნის ესე იგი აჩქარებული მუშაობა. სვერხუროჩნიო ეტყვიან. ხვდებით ახლა უნდა წავეს კიდე რუსულადაც ვაზრობ ინგლისურად. ეს შემდეგ უკვე როცა გამოიმუშავდება ერთი კვირის ლომკა სასეძახიან. ანუ ბჭყალებში ქართულად როგორ არის ამის შესატყვისი? მე მგონი არა. ხო, ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ უჯრედი უკვე ატროფირებულია, ესე მიძინებულია, გაჩერებულია და ადამიანში შეგრძნებები არის გარკვეული მოთხოვნილების. ვეღარ არეგულირებს თავის ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. უნდა იჭერდნენ თუ არა ადამიანებს? რა თქმა უნდა, არა, როგორ შეიძლება ის თუ ეს როგორ შეიძლება ეს მაგას კითხვაც არ დაგასრულებინა თუ ეს კითხვა ჩვენ გადაცემაშიც დაგვისვეს. კი ბატონო. ყველაზე მაგარი ქართველი ვინ არის თქვენი აზრით? უამრავი. თქვენ პირველი ვინ გაგახსენდათ? რა გეტყვით, აუცილებლად, მაგრამ იქ განმარტება უნდა გავაკეთო, როგორც იმის არ იყოს, ადაგზელების არ იყოს და ასე ვთქვათ, კიდე რაღაც კითხვა იყო რა. ესე იგი, ანდაზების არ იყოს, ხო? მე პირადად ჩემთვის გამორჩეული გზნობა და ესე იგი ეს გამაჩნია მოწიწება ქეთევან დედოფლის მიმართ. ეს დედოფალი ჩვენი. რა თქმა უნდა თამარ მეფის მიმართ, დავით აღმაშენებლის მიმართ, ყველა დემეტრე თავდადებულის, მაგრამ როდესაც ხალი ასეთ წამებას არაადამიანურს გადაიტანს, აი დაფიქრეთ ახლა რატომ აწამეს? სარწმუნოების გამო, ხო? როგორ შეიძლება ახლა ამ ადამიანებს ვინც ეს გააკეთა, რაიმე მორალური ან ზნეობრივი გამართლება მაგრამ დაუშვათ მათ მიმართ, ხო? მაგრამ მე მახსენდება ქეთევან დედოფლის ისტორიული მემკვიდრე გამოსცემს. ქეთევან დედოფლის მოძღვრის სურვილს, რომ დედოფალო, მე ავიღებ წოდებს, ოღონ უარყავი, რომ ეს შეჩერდეს ეს წამება. რა მოხდა, ხომ? წმინდა გიორგი იყო ანალოგიური წამების, ესე იგი, თანაზიარი, როგორც ქეთევან დედოფალი. კერძიც კი დააჭრეს და ბოლოს წმინდა გიორგი ქვაბში, ხსელ ქვაბში. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ რამდენად გაბოროტებული და მართლა განდობილი ღვთის მებრძოლი უნდა იყო მეორე მხარე, რომ გავსი რამ მოგივიდეს თავში. კი ბატონო. ანუ მე არ გამოვყობ გრადაციას, მაგრამ განსაკუთრებული თუ ოდესმე მოგვიწია ჩვენ სარწმუნოების დაცვა მომავალში ასეთი ანტიქრისტეს მოციქულების მიმართ და ეს ალბათ მოხდება, მე ვისურვებდი, რომ მის 1% მაინც წამება განვიცადო და წავიდე ამ ქვეყნიდან და რა თქმა უნდა მეც ვერ გაუძლებ. როგორც ქეთევან დედოფალი იყო ქართველი ერისთვის. საქართველოს სექს სიმბოლოდ ვინ მიგაჩნიათ? ნუ ახლა ჩემ პასუხი მე მგონი თქვენ რა შეგიძლიათ გაცეთ. არავინ? ნუ იცით რა არის? ეხლა მე რო ამაზე ხმამაღლა თქვა, ეხლაც გავიფიქრე, ხომ? რა თქმა უნდა კიდე ამოჭრიან, როგორც ახასიათებდა, კიდე დაიწყებენ გაფიარებას. მაგრამ მე გაგცეთ მამა გაბრიელის ასე თქო ცნობილი ფრაზით, რომ ადამიანი საკუთარ მეუღლეს სხვას არ უნდა ადარებდეს. ჩემთვის ყველაფერი ჩემი მეუღლეა. კი ბატონო. აი დღეს რა პრობლემები მიგაჩნიათ, რომ არსებობს ქართულ ეკლესიაში? ახლა შეზღუდული ვარ დროში პირდაპირ გეტყვით მაგას პასუხსაც. უფალი საკუთარი ერის გაწმენდას საკუთარი სახლიდან დაიწყებს. შავ-შავ კუბოებს გამოიტანენ.
სიონიდან და კიდე იყო იქ ნათქვამი, ვისაც უთხრა და მორჩილები არ ეყოფათ დასამარხად. ეხლა დაფიქრდით, რაზე მაგ მითითება გაკეთებული. როდესაც პრობლემები არის ყველგან, არა ერთში და საპატრიარქოში, არამედ მეტასტაზებივით ყველგან მონდებული. ანალოგიური პრობლემები მეტი და ნაკლები ვერ შეუფასებ იყო დავით აღმაშენებლის დროსაც. და ფაქტურად იმის ჩამოთვლა თუ რა პრობლემებია, ეხლა ესეც სალე გადაცემა მივუძღოთ თუ გინდა ამაზე და ამაზე ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ. ის რომ არასწორად ხელდასხმული მგლები არსებობენ. ის რომ მგლები მაგალითად ფუფუნებიაში ცხოვრობენ ეპისკოპოსები. ესეც ყველას თავისუფალი ნებაა, მაგრამ მე ამას არ ვისურვებდი. და გაიხსენეთ სერბეთის ეპისკოპოსი, რომელიც გამოდის თუნდაც ბევრი ქვეყნის პრეზიდენტი ერისკაცათაგან. მეტროთი მგზავრობს და გამოდის და იმით ფეხით დადის ეპისკოპოსები, ხო? გავიხსენოთ ამბროსი ხელაია. თუნდაც ჩვენი პატრიარქი გამორჩეულია ამ მხრივ. ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, პატრიარქი ხოს, რომელიც ორჯვარს ატარებს მეფის და პატრიარქობის ერთდროულად. კი ბატონო. არ შორს აგვიყვანს ამის ჩამოთვალზე. კი ბატონო. პირველად სად ნახეთ პორნოგრაფია თუ გახსოვთ? კი, მახსოვს, ეს იყო მოდებული თელ ქვეყანაში, მაგიტაფონები შემოდიოდა. კალიგულა, თუ გახსოვთ, აი მაშინ იყო პირველად, როცა აი ამ ვიდეოს უყურებდით, მთელი ქართველი ახალგაზრდობა ჯგუფურად, ასე ვთქვათ. აი ახალგაზრდობაში პირველი ქალი ვინ იყო, ვინც მოგწონდათ, აი ეს ცნობილი ქალები და როგორც ქალი, ვინ მოგეწონათ? ბევრჯერ გაგიმეორებთ რა. ახალგაზრდობაში ეს ნათობამდე რაც იყო, ეს ფიზიკურად საერთოდ არ მახსოვს. და უნდა ძალიან გავიხსენოთ და ცოტა აი დავით ჯობია სხვა კითხვებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი სარწმუნოებრივ ასე ვთქვათ, წყალებში უღელში ყოფ თავს და ჯვარდაწერილი ცხოვრებას ეწევი, ხო, გაფიქრებაც კი არ მინდა აი ამ წინა ცხოვრების რაც ყოფდა ცხოვრება. სკოლაში რას გეძახდნენ? ზედაცახელად? ხო. შტეკერები მევასებოდა, აი თოთა ამიხდა ფაქტურად ანსამბლი ყავდა ჩვენი შიდა სკოლის და იქ სულ მოვაძროვდი აი შტეკერი მინდა შტეკერი და ხანდახან მეძახდნენ ამ ასოცირებულ, ასე ვთქვათ, სახელს ეს შემიძლია გითხრათ. გვარის შემოკლებულ სახელს და ასე შემდეგ. ანუ შტეკერს გეძახდნენ? ხო, შეიძლება ვთქვათ, რომ ანუ წინასწარ ვითხოვრო, რომ არა, იტაცონ ახლა ეს შტეკერა მაგალითად, ხო? ხო, ნუ ესე იგი შტეკერები მიყვარდა რუსული აბრევიატურიდან გამომდინარე. სხვა არ მახსენდება არაფერი. კი ბატონო. არაკადზე ვინ გახსენდებათ პირველი? სიტყვა არაკადზე. არავინ. მაგაზე გეტყვით. არავინ, რა თქმა უნდა და არც მინდა რომ ამაზე ვიფიქრო. გამომდინარე იქიდან რომ რითაც დავიწყეთ ჩვენ დღევანდელ ინტერვიუ, რომ ერთი ადამიანიც რო გძულდეს შორს ახარ სასופლოვიდან. და მამა გაბრიელი ამბობდა რომ ადრე ცხონებისთვის ადამიანებს უფალი სთხოვდა სულიწმიდის ნიჭავს, შემდეგ სიკეთის კეთებას და ეხლა მხოლოდ სიყვარულს თხოვს. სიყვარული მთავარია და ამაზე უფრო მთავარია, როგორ ვისწავლოთ ეს სიყვარული. თავი თუ არ დაიმდაბლეთ, არაფერი არ გამოვა. როდესაც უფალი ჩვენი მაცხოვარი, ჯვარცმული მაცხოვარი ისთვის ხო კითხვას მოხსოვს, ისთვის აწვევს ჯვარს, რა დააშავა. ის რომ აღადგენდა გვდრეებს, ხეიბრებს, ესე კურნალობდა და აპურებდა ხალხს და სიკეთეს გადაგებდა, ამის ჯვარს უნდა გეცვა? აი მიუხედავად ამისა, რომ ამბობს, რომ გიყვარდეს მტერი შენიო, როგორ შეიძლება მე სიტყვა არაკაცი ლექსიკაში დავიტოვო. შეიძლება წამომწდეს, უცოდველი არავინ არ არის. იქვე შენდობას ვთხოვ, იქვე ესე იგი პატეებას ვთხოვ და იქვე ვეცდები რომ სიყვარული თაღოსო მისვლი. კი ბატონო, ჯერ კვერცხი იყო თუ ქათამი? რა თქმა უნდა ქათამი. ეს არის უმარტივესი კითხვა, რომ უფალმა შექმნა ყველაფერი მანამ სანამ გამრავლების, ასე ვთქვათ, ნაჭუჭი მოაქცევდა. მათ შორის ადამი და ევა. ცხოველები, ფოლა, ფაუნა, ეს ბიბლიაში ძალიან მარტივად არის განმარტებული. და სხვათა შორის ეს კითხვები ისეთივე ალოგიკურია, როგორც არის ენდე უღოთ შევამოწმე. წარმოგიდგენთ, თუ ამოწმებ, ესე იგი, აპრიორი გამორიცხავ დოფას და თუ ვენდობი რაღაცა ვამოწმებ. და ასე შემდეგ. ანუ ჯერ სექსი იყო თუ ადამიანი? რა თქმა უნდა, ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ სტუმრად და გისურვებთ წარმატებებს ფიზიკაშიც, ტელეწამყვანობაშიც და ასე შემდეგ. თქვენთან ერთად დიდი მადლობა მოწვევისთვის და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ მოხიბლული ვარ თქვენი აი ამ ასე იგი იმ პაკეტით კითხვებისა, რაც მოვისმინა და
მადლობთ. ეს ეთიკური სიამოვნებაც კი, ეს ეთიკური სიამოვნებაც კი განვიცადე იქიდან გამომდინარე, რომ უფრო მძაფ კითხვებს ველოდებათ. კარგად გზადებოდეთ, ისურვებთ მეც წარმატებას. მადლობა.